დღემშვიდობის მეგობრებო, დღეს სიკეთის, სიხარულის, სიყვარულის, ბედნიერების, ყველა ღვთისმოშიშ და ღვთისმოყარე მართლმადიდებელ ქართველს და ქრისტიანს. მერთმა დაგლოცვა და მერთმა გაკურთხოთ. გილოცავთ ილიაობას, ქართველებო, კახელებო, ყვარლებო განსაკუთრებით დღეს ილიაობა არის ულამაზეს პატარა ქალაქ ყვარელში და ზოგადად მთელ საქართველოში. ილია მართალი იყოს ჩვენი მეოხი თითოეული ჩვენთაგანის, რათა ყველა ქართველს სიმართლის გზით გვევლოს, ჩვენში იზეიმოს სიმართლემ, მართალმა საქმემ და შემდეგ კიდე მთელს ქვეყანაში და მთელ საზოგადოებაში, მთელ სამყაროში სიმართლეს ეზეიმოს. მისი ლოცვა შეგვეწიოს წმინდა ილია მართალი ზეციდან თითოეულ ჩვენთაგანს, რათა გვეცხოვროს მართლად უფლისათვის მოსაწონად. ეხლა მინდა შევეხო ერთ-ერთი რიგითი ქართველისო არ ვიტყვი, გვარით ქართველის გვარია ქართული, თორე ქართველობის არაფერი ეტყობა მისი საუბრიდან გამომდინარე ადამიანის ინტერვიუს, რომელიც მოვისმინე რეჟისორი ხაინდრავასი. მე არ დავიწყებ ახლა მისი პიროვნების შესახებ საუბარს, ვინ იყო, საიდან მოდის, როგორ რანაირად, იმიტომ რომ ყველაფერი კარგად იცის. წარსულში რა გაუკეთებია, თვითონ უკეთესად იცის და ღმერთმა და ღმერთმა სინანული მიმადლოს პირველ რიგში უსურვებ მასას და ნებისმიერ თითოეულ ადამიანს სწორ გზაზე, ცხონების გზაზე დადგომას, მაგრამ კონკრეტულად ეხლა მე მაქვს საუბარი იმ განცხადებაზე, რომელიც მაგ გააკეთა, სადაც ის ამბობს, რომ არაბობაო პრობლემა არ არისო? სადაც ის ამბობს, რომ 400 წელიო თბილისში იყვნენ არაბებიო და რაო მერეო რა მოხდაო მაგითო? ეს უბედურები. ეხლა რას ებძვიან და ეს მავნებლები, ბიჭო, ამას ესე არ დავტოვებთ ნავნი. იმათ ნუგონიათ, რომ ამის უფლებას მივცემ. აი შეტევა რომ მიდის ეხლა იმ 6 მილიარდ ნახევრიან იმაზე პროექტზე, არაბო 300 წელიწადი ტარუღა იჯდა თბილისში. 300 წელიწადი იყვნენ არაბები იმ დროს შუა საუკუნეების დროს, როცა საერთოდ აი პატრონი არ ყავდა არავინ. გარშემო და როგორ სად არის გაარავდა საქართველოს, სად არის ვაფშე კვალი მაგისი არის? ხო? ოსმალეთის იმპერია რამდენი საუკუნე იყო საქართველოში, სად არის აბა კვალი რა დატოვეს, ხო? მეგობრებო, აი მარტო ამ განცხადების გამო პირდაპირ ვამბობ, მე ერთ-ერთი რიგითი სასულიერო პირი და რიგითი ქართველი, აი ესეთი მავნებლური, ესეთი არაქართული, არაქრისტიანული განცხადების გამო მე ვფიქრობ, რომ აი ყველა ესე მოაზროვნე ადამიანს, ვინც ესე ანტიქართულად აზროვნებს და ამას ხმამაღლა აჟღერებს და ვინც ამას იტყვის, ეხლა ხო არის მოქალაქეობაზე, რომ გამოცდებს ააბარებენ და ქართული ენა უნდა იცოდეს და ქართულად საუბრობდეს და კი ბატონო, ქართულად საუბრობს და კიდე რაღაცა პატარა კრიტერიუმები, რომელიც არის რა. აი ვინც ესე ფიქრობს და ლაპარაკობს, მას უნდა ჩამოერთვას მოქალაქეობა პირდაპირ გეუბნებით, ვინც არ გინდა იყოს და გაუშვა ქვეყნიდან. ეს არის ანტისახელმწიფოებრივი განცხადება. ეს არის ანტიქართული და ანტიქრისტიანული განცხადება. შე ოჯახის შვილო, შე კაი ოჯახის შვილო, რა არაფერი დაუშავებიათ. გადახედე ისტორიას, არაბებმა რა გააკეთეს საქართველოში და რას აკეთებდნენ. 400 წელი აქ იყვნენო და არაფერი გაუკეთებიათო და რაო, მერეო, ეხლაც ესენიც მოვლენო, იყიდიანო, იქნებიანო არაბებიო და რა მოხდაო მერეო, მაგითო არაფერი არ მოხდაო კაცო. ეხლა მე არ ვიტყვი რომ ამ კაცმა ისტორია არ იცის, ძალიან კარგად იცის, იმიტომ რომ
არ მგონია რომ ყოველ შემთხვევაში რომ ამდენი არ იცოდეს თუ არ იცის წააკითხეთ ვინმე რა გააკეთეს არაბებმა საქართველოში და რას აკეთებდნენ და მე ხა თქვენ გეკითხებით ჩემო კარგებო ჩემო ქართველებო ნიშნულობა არ აქვს რომელ პარტიას უჭერთ მხარს ქართველი ვისაც ქვიათ რისთვის ეწირებოდნენ ჩვენი წინაპრები წმინდა დავითი და კონსტანტინე რისთვის აწამეს გამეცით ამაზე პასუხი რომ ქართული მიწა წყალი არაბს არ ქონოდა და ისევე ნებისმიერ ეთნოს არ ქონოდა და საქართველოში ქართველები ყოფილიყვნენ უმრავლესობაში ზუსტადაც საქართველოში უპირველესად უნდა იყოს ქართველი და საქართველოს სიტყვა არ ნიშნავს მარტო მთებს, მდინარეებს. საქართველოს ნიშნავს პირველ რიგში ქართველებს და მე ჩემი საქართველო მინდა ქართველებით დასახლებული. გესმით რა ხდება? ეს არის მოღალატეობრივი განცხადება, რასაც ბატონი ხაინდრავო აკეთებს და ამბობს, რომ მე რა მოხდა 400 წელი არაბები იყვნენ აქო და ვერაფერი დაგვაკლეს. როგორ არ დაგვაკლეს? როგორ არ დაგვაკლეს? როგორ არ დაგვაკლეს? სისხლის მდინარეები მოდიოდა. რამდენი გაუბედურდა, რამდენი მოიკლა, რამდენი გაუპატიურეს, რამდენი დაანგრიეს და რამდენი უბედურება ჩაიდინეს, რამდენი ტკივილი მიაყენეს ქართველს. მერე უფრო გასაგებენაზე რო ახსნა და ვისაუბრე. ის არაბები რო იქნება თუ ირანელი იქნება თუ პაკისტანელი თუ ჩინელი, თავის სარწმუნოებას რო დაანერგავს და მოვა მეჩეთი აშენდება და ასე შემდეგ. ამაზე ახსნა და საუბარი მე ვფიქრობ არ უნდა მჭირდებოდეს, მაგრამ რადგანაც ესეთ პროპაგანდას აქვს საუბარი მათი მხრიდან, ჩვენც უნდა ანალოგიურად აქედან ვისაუბროთ. ის უღმერთობას არ გაავრცელებს და უღმერთობა ყველა და ყოველი რელიგია, რომელიც ან ქრისტიანული სიქეთ სხვა რელიგიები, ყველა მართლმადიდებლობის სიქით, ყოველი წარმართულია ჩვენთვის. და უღმერთობა რო გაავრცელდება და თუ კი უმრავლესობაში ისინი იქნებიან. მე ის შენ ხო ამაზე თანხდები ბატონო ხაინდრავო, რომ ვიყო არაუშავს უმცირესობაში მე რა მოხდა და იქვე ამბობს რომ პარიზის ცენტრიო, მთელიო პარიზიო, კაცრავად. დღესო გაყიდულია, კაცო, ამაში ვერაფერს ვერ ხედავ. აქ ყოველთვის იქნებიან უცხოელები, ღმერთმა კარგად ამყოფონ. მაგაშია საქმე, ხო, ჩვენ იმას ბოროტება არ ჩაიდინო ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. არა, ჯერ ესეთი მერე კანონები არსებობს, რომელიც გიცავს ამისგან, ხო? ნუ კი ბატონო, იყიდა ის უძრავი ქონება, იყიდოს მთელი პარიზის ცენტრი გაყიდულია. მე არ დამავიწყებ არას რომ მითხრე, მთელი პარიზის ცენტრი გაყიდულია, ფრანგებს არ ეკუთვნით, ზოგი იაპონელების არის, ზოგი არაბები, ზოგი იმის და რა, პარიზი რა, წაიღეს, იქ გადადგეს და მე ისე ვიმეორებ, ხო, ეს ხო მითია. აბსოლუტური. აბა ინვესტიცია როგორ გონია საერთაშორისო ინვესტიცია რისთვის კეთდება? 6 მილიარდს იმაზე 6 მილიარდს იმეჯდებს რომ ქართველებისგან ამოიღოს ის 6 მილიარდი? ეს ხო ინვესტიცია, ხო არ გჩუქნის? ინვესტიციას დებს ბიზნესისთვის რომ მე ამაზე მოგება ნახოს და ვინ ვისგან უნდა ნახოს და უნდა ყიდვა იყიდონ მე შენ რას გიშლის? ამას ხო ამბობ. და უღმერთობა რო გავრცელდება და ესე ჯვარი გწერია თბილისი თუ წარმართების და უღმერთოების ხელში იქნება. თელი დარჩენილ უმცირესობაში მყოფ ქართველებს კაი ემუქრება, კაი ელოდებათ, კაი არაფერი ელოდება და გვემუქრება, გადაშენება, გადაჯიშება, იმიტომ რომ უღმერთობის გამრავლებას, სხვა ეთნოსის გამრავლებას მოსდევს იმის გაქრობა, რაც კარგია. გაუმარჯოსო ღმერთმა ყველა ეთნოს გაუმარჯოს თავის ქვეყანაში. მაგრამ საქართველოში უპირველესად გაუმარჯოს ქართველს. და მე ყველა იმ ეთნოსაც, ვინც იქართველებს და ქართულად იმეტყველებს, ქართულად იაზრონებს. მაგრამ რასაც შენ საუბრობ, ეს ქართული აზროვნება არ არის.
ქართული აზროვნება არ არის. აი ეს არის. და აი ეს უნდა ითქვას. ეს არის არაქართული აზროვნება, არაქრისტიანული აზროვნება. მე ახლა არიან ადამიანები, ვინც გამოდიან ხოლმე და პატრიარქმა მოგვიწოდოს, ეკლესიამ მოგვიწოდოს. ბიჭო, რო დადგებით ხოლმე და პატრიარქის სადგრძელოზე ფეხზე რო დგეხართ, არაფერში არ ჭირდება პატრიარქს თქვენი ფეხზე დგომა რა. რამდენჯერ და რომელი ერთხელ მთელი ცხოვრება პატრიარქის სულ მაგას ამომდა და ვიდეოები არსებობს. და არაერთი ვიდეოდეს მარტო ჩემ გვერდზე. რომ ქართული მიწა არ უნდა იყიდებოდეს, ქართული წიაღისეული, ქართული მიწა წყალი. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ არის ისეთი ფასეულობა, რომელიც გაყიდვა არ შეიძლება. არავის არ აქვს, არც მეფეს, არც რეზიდენტს, არც პატრიარქს, არავის არ აქვს უფლება გაყიდოს ქართული მიწა. რატომ? იმიტომ რომ ქართული მიწა მორწყულია ჩვენი წინაპართა სისხლით, რომლებიც ამ მიწის დაცვას ეწირებოდნენ. და ვინც ამას ამართლებთ და პატრიარქს ეწინააღმდეგებით და მე პატრიარქის სადგერძელოს სვავთ, თქვენ ხართ ჩვეულებრივი მანქურთები, ტურები, ფარისეველი გამყიდველები. იმიტომ რომ პირში ელაქუცებით ამ კაცს და ზურგს უკან ძირს უთხრით პატრიარქსაც და ქვეყანასაც და ღმერთსაც აფურთხებთ. თქვენი არასწორი მართლა. რატომ თქვა პატრიარქმა ეს? იმიტომ თქვა, რომ პატრიარქს უყვარს საქართველოს თავისი ქართველები, ყველა უყვარს. ყველა აბსოლუტურად. და სიყვარულის პატრიარქად არის სახელდებული და წოდებული. ყველას მიერ, მათ შორის მუსულმანურ სამყაროში და ყველგან. და ყველა დიდი პატივისცემით ეპყრობა მას. მაგრამ აი ამას რო ამბობს ზუსტად კაცი, რომელსაც პატრიარქი ქვია და რომელსაც შენ დაუდგები ფეხზე და პატრიარქს გამომარჯვებ და ყანწებით სვავ მაგის სადგერძელოს და მე დგეხა და ქვეყნის გამყიდე ოცნებას ტაშს უკრავ. თანამონაწილე ხარ იმ მიწების გაყიდვის და წინაპართა წინაშე პასუხისგება მოგიწევს. ერთმა ჭკუაზე მოგაგოს შენს ხაინდრავა. არ ვიცი მე შენ ქართული ხარ თუ არა ხარ. მაგრამ ვინც არ გინდა იყო, არაქართულად აზროვნებ და არაქრისტიანულად. და ყველა მოიყვანოს გონს. კიდე ერთხელ ჩემი მოწოდება ყველა ქართველს დაუდგეთ ერთად არაბიზაციას. საქართველოში გაუმარჯოს ქართველებს პირველ რიგში. და ღმერთმა დალოცოს და აკურთხოს ქართველები საქართველოში და ღმერთმა ამრავლოს ქართველები საქართველოში. და ყველა ეთნოს თავის ქვეყანაში. და შემდეგ აქ ვინც არიან და ვინც ცხოვრობდნენ აქამდე, ყველას გაუმარჯოს, ვინც ქართველობს. ვინც არიან დღემდე და ქართველობენ. მაგრამ ჩვენ არ გვინდა სხვა კომპაქტურად ჩასახლებული არც არაბები, არც პაკისტანელები და არც არავინ, რომელიც არის ბომბი ჩვენი ქვეყნისთვის და რომელიც გამოიწვევს პირდაპირ გეუბნებით ჩვენი ქვეყნის გაქრობას და რომელიც ამას ამართლებთ, რომელიც ამ ყველაფერს ამართლებთ, თქვენ ხართ მოღალატე მანქურთები, ტურები. აგერ კონსერვატორმა ბიჭებმა დაანონსეს ახლა აგერ აქცია და მარტო ეგ აქცია არ იქნება კიდე იმის იქით რითიც შეგვეძლება და როგორც შეგვეძლება 7 დეკემბერს 4 საათზე ყველა ქართველი ვისაც შეუძლია თუ როგორც შეუძლია თუ ემიგრაციაში თუ აქ არის თუ სულიერად, ფიზიკურად, მატერიალურად ვისაც როგორ შეგვიძლია უნდა დაუდგეთ ყველა ერთად იმ ხალხის გვერდზე ვინც ებრძვის და ჩვენც უნდა ვიყოთ მოთავენი ამ ყველაფრის. და მოუწოდებ ყველას პირველ რიგში ისევ და ისევ ხელისუფლების მხარდამჭერებს, იმიტომ რომ მე თქვენც მიყვარხარ და ყველა მიყვარს
თქვენ მიანიჭეთ ლეგიტიმაცია ხელისუფლებას, გამოდით და თქვენც მოსთხოვეთ. თქვენც მოსთხოვეთ, რომ შეჩერდეს ეს პროექტები. შეჩერდეს ამ ქალაქების აშენება. არა არაბიზაციას, არა არაბული ქალაქების აშენებას. ჯერ ერთი სადაური წინსვლა იქნება ამ ყველაფერს რო თავი დავანებოთ. თქვენ თუ საქართველოს წინსვლა და საქართველოს ეკონომიკის განვითარება გაწუხებთ. არაბული ქალაქები კი არა კაცო. ქარხნები ააშენებინეთ, მოდი იმ არაბებს. თელავში, თბილისში, რუსთავში, ბათუმში, ქუთაისში, გორში, რა ვიცი. ქარხნები ააშენეთ. მაგ შემთხვევაში დაგეთანხმებით, აი ინვესტიცია ეს არის. და იქ სახელმწიფოც იყოს თანამოწილე იმ ქარხნებისაც, იქაც აუცილებლად. და იქ მერე ქართველებმა იმუშაონ. აი ამ ესეთ ინვესტიცია მესმის, მაგრამ სადაც ქალაქები აშენდებოდა, არაბები დასახლებოდა, სხვა ქვეყნის წარმომადგენლებიო 60% რო ამბობენ და კიდე მეტი 80 და 90. ეს ინვესტიცია კი არა, ეს არის ქვეყნის გაყიდვა. და ვინც ამას ამართლებთ და ვინც ამის წინააღმდეგ არ ხართ, პირდაპირ გეტყვით, ხართ მუღალატეები. ერთმა დაგლოცო და ღმერთმა გაკურთხოთ. ყველა ღირსეულო, არ გაყიდულო, არ შეშინებულო გულიანო ქართველებო, მშვიდობიანი დღე მოგმავლეთ.